ძალიან მეწოდება ბატონი სააკაშვილი. სააკაშვილი არის წარსული, მეგობრებო. დაივიწყეთ სააკაშვილი და ნუ ვარ ფიქროთ მასზე. და ნუ ვარ საუბრობთ. ნუ ვარც მეკითხებით მასზე, არ მაქვს სურვილი რომ ვისაუბრო სააკაშვილის რაღაც გაუგებარ საცილო განცხადებებზე. როგორ წარმოგიდგენიათ რომ მე ჩვენ სვირფას დროს გამოვიყენებ, თუნდაც ხო მერკელთან როგორ შეიძლება რომ ან ლატვიის პრეზიდენტთან პრემიერთან ვისაუბრო სააკაშვილზე. ვინ არის სააკაშვილი? ეს არის წარსული უბრალოდ. და მით უმეტეს რატომ უნდა შემეწუხებინა თუ გადმოცემაზეა საუბარი წაყვანაზე. მე მაქვს ერთი ადგილი შემიძლია გავიყოლო. ლატვიას ვარ შევაძახებდი მაგის გამო. ესე და ნახევრად ხუმრობით, მაგრამ რა თქმა უნდა მე არ მსურს რაიმე სერიოზული კომენტარი გავაკეთო მის ასეთ არასერიოზულ განცხადებებზე.